საღამომშვიდობის ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიომსმენელებო, დღეს ხუთშაბათია და ტრადიციულად 6:30 ტრადიციულად პირდაპირ ეთერში გადაცემა კრიტიკული აზრი. თქვენ როგორც ყოველთვის შეგიძლიათ დარეკოთ პირდაპირ ეთერში, დასვათ ნებისმიერი კითხვა და გამოთქვათ თქვენთვის სასურველი აზრი. ასევე დააფიქსიროთ, რამდენად ხართ კმაყოფილი, ან რამდენად ხართ უკმაყოფილო იმით, რაც ხდება ქვეყანაში, კერძოდ ყველა სფეროს ვგულისხმობ, ამიტომ ორივე აზრი, პოზიტიურიც და ნეგატიურიც, ჩვენთვის ძალიან საინტერესოა. არა მხოლოდ ჩვენთვის, მე ვფიქრობ, რომ მაყურებლისთვისაც საინტერესო იქნება. ჩვენი ტელეფონის ნომერი არის 557 885588, ეს იმათვის, ვინც რადიო მიმღებით გვისმენს, ვინც გვიყურებს, ტელეფონის ნომერს ხედავს ტელეეკრანებზე. ჩვენ შეგვიძლია დღეს ვსაუბრობთ, როგორც გითხარით, თავისუფალი თემაა დღეს, იმიტომ რომ იმდენად ბევრი მტკივნეული საკითხი დგება დღის წესრიგში, რომ კონკრეტულად ერთი საკითხი რო აირჩიო, იძულებული ხარ მე მაინც მეორეზე, მესამეზე გადახვიდე. ამიტომ დავიწყოთ თავისუფალი თემით და თქვენ როგორც მოისურვებთ ჩემო ძვირფასო მაყურებლებო, ისე გავყვებით გადაცემას. მე მაინც რამოდენიმე თემას შევეხები, ეს არის დემოგრაფიული ფონდი, დემოგრაფიის თემა, ეს არის სასურსათო თემა, ეს არის ასევე სათამაშო თემა, თამაშებს კაზინოს გულისხმობ, კაზინოების თემას, ეს ნარკოტიკული თემებია, ნარკოტიკს რაც შეეხება და ნარკომანიას. და ამ თემების გარშემო ჩვენ დღეს მოგვიწევს საუბარი. სხვათა შორის ეს ბოლო 1-2 კვირა მაღაზიაში წავაწყდი ასეთ რამეს. ადრე არ ვაკვირდებოდი ხოლმე და ეხლა ბოლო 2 კვირა რატომაც დავაკვირდი და რამოდენიმე მაღაზიაში შევამჩნი ესეთი რამ, რომ ფასი ერთი წერია, უფრო დაბალი ფასი წერია. და როდესაც მიდიხარ სალაროსთან, მოლარე გეუბნება, რომ უпроსორად მოლარე რო გაატარებს პროდუქციას, სულ სხვა ფასი იწერება და რო იკითხები, რატოა თქვა თუ კი ლარნახევარი ეწერა, ეხლა 2.30 რატო წერია და ასე შემდეგ. ის გეუბნება, რომ აი ეს არასწორი ფასებია და ამით გამოდის მდგომარეობიდან. რო ეუბნები, რომ რას ქვია არასწორი, თქვენ არ გაქვთ უფლება კანონით რა ფასით აწერია საქონელს, იმ ფასად უნდა მიყიდოთ. ისინი ამბობენ, რომ ჩვენი რა ბრალია, ჩვენ არაფრის შუაში არ არიან, ისინი გასაგებია, რომ არაფრის შუაში არ არიან. ეს უფრო მაღაზიის ადმინისტრაციასთან არის კითხვები, მაგრამ ეს არ არის მხოლოდ ერთი რომელიმე ქსელი, მაღაზიათა ქსელი, არა, მე გეუბნებით, რომ რამოდენიმე ქსელში შემხვდა ასეთი სურათი, ეს იმას ნიშნავს, რომ არანაირი კონტროლი არ არსებობს მაღაზიებში ამ ფასებზე, ფასების კონტროლი ხელისუფლების მხრიდან, სპეციალური სამსახურის მხრიდან არ არსებობს სამწუხაროდ, რა თქმა უნდა. ზარია ეთერში. დღემშვიდობის. მოგესალმებით. სიყვარულით და დიდი პატივისცემით თქვენგანვე. მე ისეთი საკითხებია დაცმული, რომ ყველაფერზე შეიძლება ვისაუბროთ, მაგრამ დღეს არის უაღრესად რთულ სიტუაციაში საქართველოს. თუ ვინმე სკოლი შეტყივა და სულს რომ ამ საკითხის ირგვლივ გაერთიანდეს, ნამდვილად პატრიოტულად მოაზროვნე ადამიანებს უნდა დაუდგნენ გვერდით, რაც მთავარია. მაგრამ ერთადერთი რაც მაწუხებს, ბატონო, თქვენთან მინდა რომ იცით რა, მე დამკვირებულად ვიყავი თქვენი პარტიის აი ეხლა არჩევნებზე და იქ ჩემთვის ძალიან ბევრი რამ მოხდა. ისეთი რომ ძალიან დამაფიქრდა. ეხლა მოდის ადგილობრივი არჩევნები. განსაკუთრებულად ყურადღება მისაქცევი ამ კუთხით, რომ ისევ არ მოხდეს გაყალბება, ისევ არ მოხდეს რაღაც ზეწოლა. არ ვიცი, არ მომწონს ეს სიტუაცია ძალიან, იმიტომ რომ მე აი როგორც მე თქვენი წარმომადგენლები ვიყავი მარტო დანარჩენ პარტიებს ყველას ყავდათ 5-6-7 არ ვიცი და გძნობდი თავს თითქოს რომ ეს იყო მიტოვებული პარტია.
შესაბამისადაც ხედავდი მათ აქტიურობას ხალხში რომ შემოდიოდა და როგორ ყავდათ ეს ხალხი ყველა დარაზმული. მე ასე ჯერა და ასე მინდა გითხრათ რომ თუ ეს განმეორდება ეს დარჩენები აირჩიეთ ისეთი ხალხი დამკვირვებლებას რომელიც არ იქნება ფულზე და იმაზე აი რაც გადაუხსით იმაზე ორიენტირებული. მე მაგალითად პირდაპირ ჩემი სურვილი იყო რომ მე ყოფილიყავი თქვენი დამკვირვებელი და ძალიან გთხოვთ რომ აი ამ კუთხეს მიაქციეთ ყურადღება. ძალიან მაგარებს დღევანდელი საქართველოს მდგომარეობა აი ეს უცხოტომელების შემოსევით რომელიც ყოველდღე რთულდება. მართულებს ის რომ თითქოს თქვენ გვერდით არიან და მე კიდე რაღაცა გვერდზე გადგებიან, მაგრამ ამჟამად რასაც ვაკვირდები თქვენსკენ გადმომავალი ძალიან ბევრი ნაბიჯებია ისევ იმ ოცნების ხალხისა ვინც გიუწევდა ჩემი სურვილია რომ როგორმე ეს პატრიოტული ძალები მე ძალიან მიყვარს კონსერვატორები ალტიფოს ბიჭები ძალიან კარგი პიროვნებები არიან აგერ თქვენ გისმევ ხშირად ჩემი პატივიცემა და რაღაც ისეთი რამ მოიფიქრეთ რომ ნამდვილად ვისაც გული შეტკევა ვისაც უნდა ნამდვილად ეს საქართველო ფეხზე დადგეს და არ დაუღუპოთ და თითოეული მიწის ნაწილი ხა როგორ გითხარ რომ გავერთიანდეთ და დიდი მადლობა ყურადღებისთვის ყველა ქართველს რომელსაც ნამდვილად გული შეტკივა ამ ქვეყნისთვის გავლოცავ და მომავალი არჩევნებისთვის გავთვალისწინოთ რომ უფრო მობილიზებული შევხვდეთ ამ საკითხს რომ ყველა საკითხი რაც გვაწუხებთ თქვენს და ჩვენს დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე თქვენ უფრო კარგად ახსნით ამას აი იმას შევებრძოლოთ ნამდვილად დიდი მადლობა. კეთილი, დიდი მადლობა ზარისთვის. ნუ ჩვენი სურვილიც იქნება რასაკვირველი რომ პატრიოტული ძალები პატრიოტულმა ძალებმა გაიღვიძონ და პატრიოტულ ძალებში მე არ ვგულისხმობ მარტო პოლიტიკურ პარტიებს ან რაღაც მოძრაობებს. თვითოეული ადამიანი რომელიც პატრიოტულად აზროვნებს, ანუ მას აქვს პრაგმატული აზროვნება და რეალურად ხედავს თუ რა ხდება ქვეყანაში, ვის ნდობა შეიძლება, ვის ნდობა არ შეიძლება და შინაგანად პატრიოტია ადამიანი და ესმის რა არის პატრიოტიზმი, ანუ ასეთმა ადამიანმა რომ გააკეთოს სწორი გადაწყვეტილება არა იმიტომ რომ ვიღაც მეგობარმა სთხოვა. ჩვენ ვიცით რომ ბევრი ამბობს რომ მეგობარმა მთხოვა და გვერდში დაუდექი. კი, მაგრამ მეგობარი ისეთ რამე შეიძლება მეგობარმა გთხოვოს 1000 ლარი და ასეც ხო. სულ რო დაკარგო ბოლოს და ბოლოს 1000 ლარი დაგეკარგება, მაგრამ ისეთი რამე, რამაც შეიძლება 4 წელიწადი დაგაკარგინოს, ანუ ასეთი რამე არ უნდა გასცე ისე, ასე ვთქვათ, უპრაგონად, ანუ შენი ხმა ფაქტურად არ უნდა გადააგდო. იმიტომ რომ აქ მეგობრობა უკვე არაფრის შუაში არ არის. აქ ქვეყნის ბედი წყდება. აქ არ შეიძლება უბრალოდ მეგობრის ხათრით ქვეყნის ბედის სასწორზე დააყენო. აქედან გამომდინარე პრაგმატული აზროვნება, მე ვფიქრობ რომ პრაგმატულად ბევრი აზროვნებს, ძალიან ბევრი ჩვენი მოქალაქე აზროვნებს და სწორ გადაწყვეტილებას გააკეთებენ საჭირო დროს, საჭირო ადგილას. ზარია ეთერში. გამარჯობა. მოგესალმებით. რა დავაშალეთ და მითხარ თუ მოხარ საქართველოს როაზე დადანილო და დაბერვილია ხო კონდარ სოციალური რესპუბლიკა ხო გარგებო სოციალური რესპუბლიკა არაფერი კონდა მაგას ხო კონტროლი ეხლა გაგროსო ისო გამოვან ხელი ეს კარგია რიგა ჩვენი ხონა ყველაფერი რატო დავანი ეხლა მე სტალინის დამოუკიდებელი განწყობილა არჩევნები არა ავარია ხმის დაკვლავ ხოდა ეხლა კომპოზიცია გამოვიდა ბატონო კოლაგიტო დღეს ხარო ამდენ კონცეფტ ავიღეთ საიდან ჯოანზე პროცესზე ფუნქციონირება განსაკუთრებული დიახ გეთანხმებით
ნამდვილად წინასწარ აქვთ ეს გათვლა და ამაზე არიან ორიენტირებულები. ნუ კარგია, ეხო ხედავთ გესმით, თქვენც გესმით, სხვა მოქალაქეებსაც ესმის. უბრალოდ ზოგიერთს გონია, რომ გაყალბება არის მხოლოდ ფურცელზე ციფრის დაწერა. არ არის მეგობრებო ასე. გაყალბება ნაირ-ნაირი არსებობს და ყველა ეს საშუალება ხელისუფლების მხრიდან არის გამოყენებული. ეს არის მოსყიდვა, დაშინება, ეხლა ზოგიერთი რომ ადრე რეკავდა, რომ რა ვიცი, ჩემთან არავის არ დაურეკავს და არავის არ დაუშინები ვარ. კარგია, გასაგებია, რომ თქვენ პირადად არ დაუშინები ხართ, მაგრამ ნუ არის ძალიან ბევრი, ვინც დააშინეს. თქვენ არავინ მოგისყიდათ, მაგრამ არის ძალიან ბევრი, რომელმაც მოკიდა ფულს ხელი და ხმა მისცა. ჩვენ ხედავთ, კადრები გვაქვს, ხო, ანუ ჩვენც, ეგრეთ წოდებულ ოპოზიციასაც, მანქანაში რომ ზიანს სიებს, იმას რა ქვია, პლუსებს უწერენ, გვარებს და სახელებს და ფულს არ იგებენ. ნუ ეს ხო ფულის აღება, თქვენ თუ არ ხართ იმ სიაში და კადრებში არ ჩანხართ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ არავინ არ არის და არ ჩანს. ანუ იმიტომ ვამბობ, რომ გაყალბების მექანიზმი არის ნაირ-ნაირი. აქედან გამომდინარე, როდესაც ვამბობთ, რომ გაყალბდა ერთი ამ მექანიზმებიდან ერთიც რო იყოს ამოქმედებული, უკვე გაყალბებული არჩევნები და ჩვენ რამოდენიმე მექანიზმზე ვსაუბრობთ. ეხლა არჩევნებზე რო გადავიდეთ, თუ არაფერი იცვლება ცესკოში, თუ არაფერი იცვლება კანონის თვალსაზრისით, არჩევნებთან დაკავშირებით ვგულისხმობ. ნუ მაშინ გაყალბების მექანიზმიც არ იქნება შეცვლილი. ჩვეულებრივად ჩატარდება არჩევნები, ჩვეულებრივად გაყალბდება არჩევნები და არაფერი არ იქნება შეცვლილი. ჩვენ უნდა მივახციოთ იმას, რომ რაღაცა მაინც შეიცვალოს. იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ კანონები უფრო მკაცრდება და უფრო მეტ საშუალებას აძლევს ხელისუფლებას, რომ მეტი პროცენტი დაიწეროს, სხვა მხრივ მე პოზიტივს ხალხისთვის ვერ ვხედავ და სხვა ოპოზიციური, მართლა ოპოზიციური პარტიისთვის პოზიტიურ ნაბიჯებს ვერ ვხედავ, რომ რაიმე გადაიდგა. იმიტომ რომ არაფერი არ გადადგმულა, სამწუხაროდ რა თქმა უნდა, ზარია ეთერში შემოუშვით. ალო, გამარჯობათ. მოგესალმებით, ისაუბრეთ. მაინტერესებს პატრიოტობაზე საუბარი თქვენთან და ამ პატრიოტ ადამიანებს რატო არ აფასებენ, რატო წამოვიდა ესეთი მდგომარეობა, ესეთი აზროვნება საქართველოს ერში, რომ აი დაფასება არ არის ამ პატრიოტების რაღაც ელემენტარული ხალხს ჯულს ბოლოს და ბოლოს ეს ადამიანები, რომელიც ქვეყნისთვის რაღაცა უნდათ რომ გააკეთო. რას გეტყვით რა, რითი შეგვაგულიანი ჩვენ აი ვისაც სულსო აი ჩვენი ქვეყანას მაგრად იყოს, მაგრამ ასე ადამიანებისგან შეურაცხყოფილები ვართ ეს პატრიოტი ადამიანები. არა, ჩვენ არ ვართ ადამიანების მხრიდან შეურაცხყოფილები, რატო? ადამიანები პატივს გვცემენ და ეთერში რო რეკავენ, ჩანს კიდევაც რომ პატრიოტთა ალიანსი. აქ კი ბატონო, არა, უბრალოდ აქ საუბარი იმაზეა, ვინ გეწინააღმდეგება. ამ შემთხვევაში პატრიოტთა ალიანსს ეწინააღმდეგება ხელისუფლება, რომელიც ძალიან ძლიერად არის, როგორც ადმინისტრაციული რესურსის თვალსაზრისით, ასევე ფინანსური თვალსაზრისით. ეხლა ხელისუფლებას რო ვერავინ ვერ აჯობებს ფინანსურად და ფიზიკური რესურსის თვალსაზრისით, ეს ხო ყველას კარგად გვესმის. და რატო გვებრძვის და რა თქვენ გაიხსენეთ 2012 წლის შემდეგ, თუნდაც 2024 წლამდე. აი ეს 12 წელიწადი გაიხსენეთ. ჩვენ სულ საუბრობდით იმაზე, რომ პირიქით ჩვენ გვჭირდება ეროვნული აზროვნება, ჩვენ გვჭირდება პატრიოტული ძალების წინ წამოწევა, ჩვენ არ გვინდა დასავლეთზე ბოლომდე ვიყოთ მიკნობილები და ასე შემდეგ და რაც გვეუბნებოდა ხელისუფლება, არა, ჩვენი კურსი არის ევროატლანტიკური კურსი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გახსოვთ ხო ეს ყველაფერი და უცბად 2024 წელს აღმოჩნდა, რომ თურმე კონსერვატიულ პლატფორმაზე ზის ხელისუფლება და არა ის ძალები, რომლებიც 12 წლის განმავლობაში იცავდნენ ამ კონსერვატიზმს. ეხლა გეკითხებით, როგორ შეიძლება გაუძალიანდე თუ კი ოცნება, ასე ვთქვათ, ინიღბავს თავს იმით, რომ თუ მე არ ვიქნები და იქნება ომი და თუ მე ვიქნები, იქნება მშვიდობა და პლუს რასაკვირველია იმ ამომრჩეველს, რომელიც ჩვენი ამომრჩეველია, ეუბნება, რომ რა გინდათ, კაცო, თქვენ მეც ხო იგივე პლატფორმაზე ვდგავარ
და ზოგიერთი ამბობს, რომ მსჯობს გვიან ვიდრე არასდროს. ანუ იმაზე კი არ ფიქრობს, რომ არ შეიძლება 12 წელიწადი ცდებოდეს ყველა იმ ხელისუფლებაში და 12 წლის შემდეგ უცბად გაუნათდათ რაღაც და აღმოჩნდა, რომ მიხვდნენ თურმე კონსერვატიზმი არის მთავარი დოგმატიკა ჩვენი ქვეყნისთვის. ასეთი რამე არ არსებულ რაღაცაა. მაგრამ ვიღაცამ დაიჯერა, ვიღაცამ მართლა ის დაიჯერა, რომ ომი იქნებოდა, ესენი რო წასულიყვნენ, ვიღაცამ სხვა რაღაც დაიჯერა და არ როცა ტვინს აურევ ამომრჩეველს, მე მისთვისაც ძნელია რომ დაალაგდეს. იმიტომ გვიწევს ამდენი საუბარი პირდაპირ ეთერში, რომ ერთია რომ გატყვევს, მეორეა რომ ეს ტყვილი უნდა გაარჩიო, ეხლა პატარა ბავშვები არ ახარ. ერთი მეორესგან ხო უნდა გაარჩიო დღეს რომ მე თუ შენ მოგატყუე მხოლოდ იმის გამო რომ შევინარჩუნო ჩემი სკამი და არა იმის გამო რომ ქვეყანას მართლა რაღაც ეშველოს და პროგრესი ყველამ ერთად დავინახოთ ეს პროგრესი და მე ვიბძვი მარტო სკამის გულისთვის ნუ ბრმა ხო არ ახარ დაინახე რა ეს ქვეყანაში თუ ეკონომიკა არ იცვლება, ქვეყანაში თქვენ თუ თქვენს ჯიბეზე ვერ გრძნობთ, რომ უფრო მეტად გაივსო, ვიდრე ადრე ქონდა. თუ თქვენ აფთიაქში შედიხართ ფასებს აკვირდებით და უფრო მომატებულია ფასები, ვიდრე იყო თქვა 1 წლის წინ, მაღაზიებში იგივე ხდება. ანუ ხო უნდა მივხვდეთ, რომ არაფერი არ შეცვლილა ქვეყანაში უკეთესობისკენ და არ იცვლება. ესე იგი ხალხი, რომელიც გეუბნება, რომ მე მომეცი ხმა, კიდევ ერთხელ გატყუებს. იმ 12 წლის განმავლობაში გატყუებდა და ეხლა ვითომ ახალ პლატფორმაზე დამდგარი ახალ ტყუილებს გეუბნება და ტყუილი და სიმართლე ეხლა თუ თან ასეთი აშკარა ტყუილები თუ სიმართლისგან ვერ გაარჩიეთ, მაშინ ცუდად ყოფილა ჩვენი საქმე, მაგრამ მე იმედი მაქვს რომ არჩევთ. მადლობა გამომწვევებისთვის. მადლობა თქვენ, მადლობა ზარისთვის. დარეკეთ, იმიტომ ყველა საკითხი, აი თქვენ ახლა რა დიალოგში რო შევდივართ, თქვენთვისაც საინტერესოა, ჩემთვისაც საინტერესოა, ხალხი რას ფიქრობს, რას გეგმავს სამომავლოდ. იმიტომ რომ ჩვენ ძალიან რთულ მდგომარეობაში ვართ. საქართველოს გულისხმობ, თორე პირადად შეიძლება პირადად ერთი ან ორი ადამიანი კარგად იყოს, მაგრამ საქართველოს არის ცუდ დღეში. იგივე მიგრაციული ფონი ავიღოთ. ყველას კარგად გვახსოვს როდესაც აღდგომაზე ძალიან ბევრი ქართველი ოჯახი გავიდა რეგიონებში. ვინ დარჩა თბილისში? თბილისში მოძრაობდი მეც, თქვენც მოძრაობდით და გახსოვთ, მე დარწმუნებული ვარ, ვინ ხვდებოდეთ 10-დან 8 იყო უცხოელი. მე არ ვასახელებ ახლა კონკრეტულად მხარეებს რა მხრიდან იყვნენ და რომელი ქვეყნებიდან იყვნენ, იმიტომ რომ ამას არ აქვს მნიშვნელობა, ამ შემთხვევაში არ აქვს მნიშვნელობა. ის რომ 400,000-ზე მეტი უცხოელია შემოსული და დარჩენილია საქართველოში და ისინი არ არიან სლავები, ანუ ეს არ არის უკრაინა და რუსეთი. სხვას არ ვასახელებ, მაგრამ უკრაინა და რუსეთი არ არის პირდაპირ გეუბნებით. 400-ზე მეტია შემოსული და დარჩენილია ქვეყანაში. ბინადრობის უფლება მიიღეს. სავარაუდოდ მოქალაქეობასაც მიიღებენ რაღაც პერიოდის შემდეგ. აი რამდენად შეძლებს ჩვენი ქვეყანა და რამდენად გაუძლებს ამხელა ნაკადს უცხოელი ადამიანების, როდესაც საკუთარი ხალხი გარბის ქვეყნიდან და გადის სხვაგან სამუშაოდ და დაახლოებით 800,000-ია გასულია საქართველოსდან, საქართველოს მოქალაქეს გულისხმობ ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში. ზარია ეთერში. საღამო მშვიდობის ქალბატონო ისაუბრეთ. ბატონო გიორგი, ჩვენ თავრობას რო უსმენ, ასე მგონია რომ ეგენი სხვა პლანეტაზე ცხოვრობენ. ამიტომ მივმართავ მათ რომ დაეშვან დედამიწაზე და მოусმინონ ხალხს. პირადად მე მაგალითად და ჩემნაირი ძალიან ბევრია. ვინც თანახმავად, ვინც ხოვრობს 350 ლარ პენსიაზე. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ მთავრობის წევრებს ეკნებათ 2000 ლარი ხელფას, ესე იგი ჩვენზე მეტი 6-ჯერ მეტი. ეს არ არის ცოტა თანხა. უარი თქვან პენსია და პრემია დანამატებზე. ძვირადღირებული მანქანებიდან გადავზანებო ნაკლებ-ფასიან და ეკონომიურ მანქანებზე. ერთი სიტყვით ჩვენს ხაზზე განცხრომით ცხოვრებაზე უარი თქვან და ეს თანხა რომელიც გამოთავისუფლდება ქვეყანას მოახმარონ.
თორე რა გამოდის, რომ მე ვარ ღარიბი ქვეყნის პენსიონერი და ისინი არიან მდიდარი ქვეყნის ხელისუფლება? თავს იმართლებენ იმითი, რომ სახელმწიფო მოხელეს მაღალი ხელფასი თუ არ ეკნებაო კორუფციაში ჩაეფლებო. მაგრამ მაგათმა ხელფასმა სულაც არ შეუშალა ხელი, რომ ერთლარად ქვეყნის ქონება გადაენაწილებინათ. ამიტომ საზოგადოება უნდა დაფიქრდეს და უნდა მიხვდეს, რომ გეთანხმებით, რომ ყოველ წუთში, ყოველ წამს გვაწყვილებს ეს ოცნება. შეკრულები არიან ნაცებთან და ერთად მოქმედებენ. უკვე აი რაც დღეს ხდება, ეჭვის შეპერვა ამაში არ შეიძლება. კარგად გრძელდებოდა. მადლობა ზარისთვის, ქალბატონო. აი უყურეთ თქვენ თან წინადადებით შემოხვედით ქალბატონო და თან პასუხი გაეცით თქვენს მიერ შემოთავაზებულ წინადადებას. ანუ წინადადება იყო ასეთი, რომ თქვენ თანახმახართ იცხოვროთ 350 ლარზე, თუ კი ჩინოვნიკებს 2000 ლარი ეკნებათ ხელფასი. მაგრამ ბოლოს თქვენ თვითონ ეს ასე ვთქვათ გააბათილეთ თქვენივე წინადადება, იმიტომ რომ თქვენ სწორად ბრძანეთ, რომ მათ ხელი არ შეუშალა იმ მაღალმა ხელფასმა, რომ ცალკე კორუფციით და ბიზნესებით ყოფილიყვნენ დაკავებულები. ამიტომ მაღალი ხელფასი ხელს თუ არ უშლის, დაბალი მით უმეტეს არ შეუშლის პირიქით ის ვიღაც ჩინოვნიკი იფიქრებს, რომ მას უფრო მეტი უფლება აქვს ეხლა იყოს ჩაფლული კორუფციაში, იყოს დაკავებული ბიზნესებით, იმიტომ რომ მას აქვს დაბალი ხელფასი. ეხლა არც ეხლა სხვენიათ და არიან დაკავებულები და დაბალი ხელფასით თუ ეკნებათ, საერთოდ არც დაფიქრდებიან იმაზე, დაკავდნენ თუ არა კორუფციით. რა თქმა უნდა, დაკავდებიან. ზარი ეთერში. გამარჯობა გიორგი. მოგესალმები ძალიან დიდი პატივისცემით. გაიხარეთ, მადლობა. ბატონო გიორგი, მე ცოტა სხვანაირი აზრი მექნება განსხვავებით იმ მსმენელებისა, რომლებიც შემოვიდნენ. მე მგონი ეს დაშვებულია, რამე თუ თქვენი არხი დემოკრატიული არხია და ყველა აზრს იზიარებთ. ნუ ყოველ შემთხვევაში ჩემი გადაცემაა თავისუფალი, ისაუბრეთ. დიახ, ბატონო გიორგი, დიდი მადლობა ამისთვის თქვენ არხს. იცით, მე ვერ დავითანხმები ვერცმენელებს და ზოგიერთ თქვენ წამყვანს, რომ ნაციონალები ამჟამად შეკრულები არიან ოცნებასთან. ნაციონალები ისეთ საშინელებებს ჩადიან ამერიკაში, ევროპაში, აბეზღებენ ჩვენ ქვეყანას. გასაგებია ხელისუფლებას აქვს რასაკვირველია ხარვეზები და ბევრი რაღაც არ მოგწონს, მაგრამ ჩახვიდე, დააბეზღო შენი ქვეყანა, სანქციები დაუწესო, აქ რევოლუციის მოწყობას ხელი შეუწყო, ამბოხებას და საერთოდ რაღაც საშინელებებს ამბობენ. ეს ხომ ჩვენზე მოქმედებს ხალხზე, ცუდად და არა ხელისუფლებაზე, არა? აი ამას ვაკეთებენ ნაციონალები, ესენი არიან საქართველოს მტრები. და ის რომ მათ ომი ნამდვილად უნდა და ომი რო დაიწყება, იმიტომ რომ საქართველოს და ქართული ხალხი მაგათ არასოდეს არ აინტერესებდათ. იყვნენ ნაციონალები 2008 წელს, ეხლა ნუ ვიტყვით რომ სააკაშვილმა არ დაიწყო ომი, ნამდვილად მან დაიწყო რამე თუ პუტინი სულ იმას დაიხო და როგორმე გააჩერეთ ეს გიჟიო, ხო? ამერიკას და ევროპას ეხვეწებოდა. ასე რომ მეთით რა არის ეხლა ნაციონალები რომ მტრები არიან საქართველოში, ამას ეხლა მე ვერავინ ვერ რაც არ უნდა მივკითხო, ვერაფერს ვერ დავიჯერებ, რომ ეს ასე არ არის. და მეორე ფაქტორი, ბატონო გიორგი, მე თქვენი მხარდამჭერი ვიყავი ყოველთვის, მაგრამ აი ხლა ცოტა იცით რა არ მომწონს, აი თქვენი კი არა, აი საერთოდ რა გადაცემებსაც აი მე ვუყურებ და თქვენი მხარდამჭერები რომ მოდიან. იცით ძალიან რადიკალიზმი, მე ესე ვფიქრობ, რომ ცოტა ვაღიზიანებს, იცით, სულფად იმის თქმა, რომ არაფერი არ გაკეთდა ნოვიტყვით. ჯანდაცვის მხრივ გაკეთდა. აი ის რომ ონკოლოგებს შეუძლიათ ეხლა ძალიან ბევრი წამალი უფასოდ აიღონ, ეს ადრე არ იყო. ის რომ დემენცია ვისაც აქვს, ესეც უფასო არის ამის კურნალობა. ის რომ აიხლა რაღაც კიდე დაავადებები არის ძალიან ბევრი, რომელსაც აფინანსებს ჯანდაცვა. აი ამ მხრივ ეხლა გაღატაკებულ და ღარიბ ქვეყანაში რაღაცას მაინც ცდილობენ
თქვენ რომ გააკეთონ და ის რომ ეხლა ევროპა არ გვექცემა კარგად და ჩვენთან მიმართებაში ძალიან კორუმპირებულია. ქალბატონო, ერთი წამით გესმით ჩემი? გესმით? თუ შეიძლება სანამ კიდე გააგზელებდით რომ კითხვები არ დაგროვდეს, მეც რო გავცე პასუხი, კარგით? ესე იგი, რაც შეეხება ნაციონალებს, მე გეთანხმებით და ორივე ხელს ვწევ, რომ ყველა სიტყვაზე ხელს მოვაწერ, რასაც ამბობ ნაციონალების მისამართით. რაც შეეხება ომს, ომი დაიწყეს ნაციონალებმა, ნაციონალურმა რეჟიმმა, მოდით ასე ვთქვათ, მაშინდელმა რეჟიმმა, დაიწყო ომი, მაგრამ ეს ომი იყო საცდელი. ამით გამოცადეს რუსეთის როგორც ჯარი, ასევე ტაქტიკური და სტრატეგიული მიმართულებები. იმის შემდეგ ომი რეალურად მზადდებოდა უკრაინაში. იმიტომ რომ საქართველოში ეხლა რატო ვერ დაიწყება ომი? აი დასავლეთი რატო არ ჩართავს საქართველოს, თუნდაც მეორე ფრონტის გახსნაში? საქართველო ამისთვის მზად არ არის. აქ არაფერი არ გაკეთებულა, არც შემაკავებელი, რა ქვია, ტრანშეები გათხრილა, ანუ არ არის მომზადებული ომისთვის და ომი რომ დაიწყოს, დამთავრდება დაახლოებით ისევ 3-4 დღეში. ხვდები და ეს იქნება რუსეთის ცისწყვილზე წყლის დასხმა. ამიტომ რომ უცბად გაიხსნა მეორე ფრონტი და დაამთავრა რუსეთმა 3 დღეში მოუგვარა ისევ საქართველოს. ანუ ეს იქნება ჩვენი შეურაცხყოფა, ეს იქნება იმათი შეურაცხყოფას და სილის გაწვნა, ვინც ამაში ჩაგვრთავს და ეს იქნება მორიგი გამარჯვება რუსეთისთვის. ამიტომ დასავლეთი ამაგდენს აანალიზებს, აქ ომი და მეორე ფრონტი არ გაიხსნება. ეს უფრო მეტად ავნებს მათ, ვიდრე ხელს შეუწყობს. ეს რაც შეეხება ომს. რაც შეეხება იმას, თქვენ რო ამბობთ, რომ ბევრი რამე გაკეთდა. ქალბატონო, ყველაფერი ის, რაც შეეხება ჯანდაცვას, 80% მანდედან არის უცხოური პროგრამები. ესეც უნდა გესმოდეთ და ზუსტად იმის საშიშროების წინაშე ვდგებით, რომ ამ პროგრამების დაფინანსება შეწყდება. ეგეც ესეც უნდა გესმოდეთ თქვენ. და იმას არავინ მე აქ არ ვცდილობ ან რაღაც ვიღაცას დავაბრალო, ან ვიღაცას რაღაც მოუწმინდოთ, არა ქალბატონო. ჩვენ ვცდილობთ კრიტიკულად შევხედოთ ორივე მხარეს. და თუ არის საშუალება გამოვძებნოთ გამოსავალი რთულ მდგომარეობიდან, გამოვძებნოთ და ხელისუფლებასაც მივაწვდინოთ ხმა. აი მაგალითად დღეს მე თავიდან გადაცემა დავიწყე საუბრით ფასებზე, რომელიც ადებს მაღაზიაში პროდუქტს და მე სალაროსთან რომ მიდიხარ, თურმე უფრო ძვირი ღირს ვიდრე ფასი ადევს. ანუ ეს არის ხელისუფლებისთვის ეხლა იმის მესიჯი, რომ იქნება რაღაც ჯგუფი, რომელიც უნდა ყავდეთ, მაკონტროლებელი ჯგუფი უნდა არსებობდეს და იქნება კონკრეტულ დეპარტამენტს დაავალოთ, გამოყოს ჯგუფი, დაიარონ მაღაზიებში, გამოააშკარაონ 100 მსგავსი შემთხვევები და მოაწესრიგონ ეს ამბავი. ეს არის, ეგ არ არის, ასე ვთქვათ, ნასროლი ქვა ხელისუფლების მისამართით. არა, ეს არის საშუალება, ტელევიზია არის საშუალება, რომ იქნება ხმაც მივაწვდინოთ, რომ რაღაც სიტუაცია გამოასწორონ. ის მაინც რაც შეიძლება გამოასწორო თავისუფლად. მე ხო არ ვამბობ დაგვიბრუნე აფხაზეთი და ცხინვალი. ვერ დაგვიბრუნებ, გასაგებია და არც გთხოვ, თუმცა თემა რო პარლამენტში რამოდენიმეჯერ წამოწიო და ისაუბრო სოხუმზე და ცხინვალზე, ცუდი არ იქნება. არავის საერთოდ დავიწყებულია ეს თემები, მაგრამ რო ვერ ვიბრუნებთ, ვიცი და ამიტომ არ გაწვევი გინდა თუ არა დააბრუნე. მაგრამ ის რაც შეგიძლია რომ გააკეთე რა, ეს ძალიან ადვილია და ვალდებულიც ხარ რომ აკეთო. ანუ ჩვენ აქ ვცდილობთ რომ ლოგიკურ და აქტუალურ საკითხებზე ვისაუბროთ და მივაწვდინოთ ხელისუფლებას ხმა და კიდევ ერთხელ ვიმეორებ იმ საკითხებზე, რაც შეეხება ჯანდაცვას, თქვენ რაც ჩამოთვალეთ 80% ამ საკითხებში უცხოური დაფინანსებით ხდებოდა და სამწუხაროდ ჩვენ ახლა დავდექით იმის საფრთხის წინაშე, რომ თუ კი ის დაფინანსება შეწყდება, აი მერე უკვე რამდენად შეძლებს ადგილობრივი ბიუჯეტი, რომ იგივე პროგრამები გააგრძელოს. გესმით ჩემი ხმა?
დიახ, ბატონო გიორგი და ბოლოს ვიტყვი. მე ასეთი დახმარება არ მინდა. თუ ჩემ ეროვნულობას წამართმევენ, თუ აქ LGBT იგრიალებს და საერთოდ ყველაფერ ქართულს ამუშავთავენ, რო იტყვენ ყველაფერს ქართულს ებრძვიან და ძალიან ბევრი ადამიანი დასავლეთზე ძალიან განაწყენებულია და მე არჩევნები რო იქნება მომდევნო, ახლა არ ვიცი ეს არჩევნები, არ ვიცი როგორ ჩატარდება, მაგრამ შემდგომი არჩევნები რომ იქნება, ხალხის უმრავლესობა უკვე ისია განაწყენებული დასავლეთზე და ამერიკაზე ძალიან გვარიწოვებენ და ძალიან უსამართლოები არიან. მუდამივ ეძახიან რომ დემოკრატიის შუქურა, სააკაშვილზე ამბობდნენ რომ დემოკრატიის შუქურა არის ნაციონალები და სააკაშვილი და გამოუშვიტოს ჯალათი და კოლერი და უკრაინაზე ამბობენ დემოკრატიის შუქურა არის და უკრაინა უნდა მივიღოთო რა დემოკრატია რა ხდება უკრაინაში საშინელებები ხდება ერთი ოპოზიციური პარტია არ ახავ და მართლმადიდებლობა გააუქმეს და ეკლესიაც წვავენ და მღვდლებს პარსავენ და მღვდლებს ციხეში იწერენ და საშინელებები ხდება და იქ საერთოდ ოპოზიციური პარტია არ არსებობს და ის დემოკრატია იმათთან შედარებით ჩვენ მართლა ძალიან მაღალ დონეზე ვართ დემოკრატიის მხრივ და ეხლა ხალხი ისე განაწყენებული დასავლეთზე რომ ის ვისაც ექნება რუსეთისკენ ორიენტაცია უმრავლესობა ხალხის უმრავლესობა ახალგაზრდებიც კი უკვე იმას დაუჭერენ იმ პარტიებს ხალხს. აი უყურეთ ქალბატონო. არ გახვიდეთ ეთერიდან, არ გახვიდეთ ძალიან გთხოვთ. აი უყურეთ, ну ჯერ ერთი კარგია ხო ასეთი თავისუფალი გადაცემა, სადაც ყველა აზრის მოსმენა არის შესაძლებელი. ეგ ძალიან კარგია. აი უყურეთ, თქვენ ახლა ამბობთ ასეთ რამეს, რომ მე არ მინდა ისეთი დასავლეთი, რომელიც ქართველობას მართმევს, ეროვნულობას მართმევს და ასე შემდეგ. მე ამაში გეთანხმებით. არავის არ უნდა ასეთი არც დასავლეთი, არც აღმოსავლეთი. მაგრამ თქვენ ასევე ამბობთ, რომ ყველა მისცემს ხმას იმ პარტიას, რომელიც იქნება რუსებისკენ. რუსეთის ყველა არა, უმრავლესობა. კი ბატონო, უმრავლესობა მისცემს ხმას. რატომ ფიქრობთ, რომ უმრავლესობა ქართველების არის იმის მომხრე, რომ ვიღაცასთან იყოს და თავისი დამოუკიდებლობა ერთმა ქართველმა რო თავისი დამოუკიდებლობა თუ დასავლეთს არა რუსეთზე მაინც გაწოლოს. რუსეთის მხრიდან ესეთი ზეწოლა და ესეთი აბუჩა დაგდება, არასოდეს არ ყოფილა. თუ ჩვენ მე არ მინდა ეხლა ისტორიას ვიდრე ესენი კი მაგრამ მომისმინეთ მე ყოველთვის მასხარად გიგდებენ ისტორიას გვინადგურებენ და რუსები ასე არ გექცეოდნენ ეხლა მე პატარა არა ვარ სამწუხაროდ რომ ვატარებ არა ნუ ესენი საშინელებებს კი ბატონო აი უყურეთ ქალბატონო თანახმა იქნებიან და ორ დღეში დამთავრდება ბატონო ერთი წამი ჩემი ქვეყანა აღარ იარსებებს და რა მნიშვნელობა რამდენ დღეში დამთავრდება მე ყოველთვის იმის მომხრე ვარ რომ ორივე მხარე ავწონ დავწონოთ და სამართლიანად მიუდგეთ ორივე მხარეს თუ რაც შეეხება რუსეთს მაგალითად ну ახლა მე ყოველთვის ვიყავი კიდევ ერთხელ ვიმეორებ თქვენ გახსოვთ ჩვენ რატო გვეძახდნენ პრორუსულ ძალას იმიტომ რომ ჩვენ ვამბობთ რომ რუსეთთან მოლაპარაკების გარეშე ვერაფერს ვერ მივაღწევთ ანუ წინ ვერ წავალთ თუ ჩვენ გვინდა კარგი ურთიერთობა დასავლეთთან ჩვენ რუსეთთანაც კარგი ურთიერთობა უნდა გქონდეს არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება მეზობელთან დაძაბული ურთიერთობა გქონდეს მაგრამ თუ ჩვენ ახლა ვსაუბრობთ იმაზე ზეწოლა არის თუ არ არის ზეწოლა მაგალითად ვიღაცა ახლა დარეკავს და იტყვის რომ ორი ტერიტორია ჩვენი ტერიტორია რუსეთმა ცნო როგორც დამოუკიდებელი ტერიტორია ანუ ფაქტიურად ცნო წართმევა ჩვენგან ამ ორი ტერიტორიის და თქვენ ამბობთ რომ რუსეთის მხრიდან ზეწოლა არ არის რუსეთი გეუბნება თქვათ რომ თქვენს ტერიტორიაზე არ იქნება ბაზები იმიტომ რომ მე საფრთხეს მიქმნის, ამიტომ თქვენი სუვერენიტეტი, თქვენი დამოუკიდებლობა და დამოუკიდებელი გადაწყვეტილება მთლად ბოლომდე არ არის დამოუკიდებელი, იმიტომ რომ თქვენ ვერ მიიღებთ გადაწყვეტილებას თქვენ ტერიტორიაზე დადგება უცხო ქვეყნის ბაზები თუ არ დადგება. ანუ მე ერთის მხრივ ეს მესმის, იმიტომ რომ ეს არის გლობალური პოლიტიკა. დიდი ქვეყანა კარნახობს იმას, თუ რას უნდა აკეთებდეს პატარა ქვეყანა და პატარა ქვეყანას უწევს ლავირება და სწორი, პრაგმატული, მაგრამ მოქნილი პოლიტიკის გატარება. სხვანაირად ვერ გადარჩება პატარა ქვეყანა. და თუ გიორგი, მე არ ვამბობ, რომ რუსეთის მხრიდან არ არის რაღაცის ზეწოლა, მე ვამბობ, ისეთი არ არის და ისე არ ჩაგრავენ, ესენი ჩაგრავენ. ხო, მაგრამ თქვენ ხომ, აი უყურეთ. კი, მე მესმის, მაგრამ უყურეთ.
თქვენ ხომ ის გაწუხებთ, რას მაწუხებს მე მაგალითად, რაც აწუხებს სხვა მოქალაქეებსაც. ანუ LGBT საზოგადოება და LGBT აღლუმები ჩვენს ქუჩებში. ეს ჩვენ ყველას გვაწუხებს და ვამბობთ, რომ არა, ჩვენ ამას არ დაუშვებთ. ეხლა დასავლეთის მხრიდან ზეწოლას როცა ვამბობთ, თქვენ უნდა უკვე მიხვდეთ, რომ მაგალითად ამერიკის პრეზიდენტი არის დონალდ ტრამპი, რომელმაც კანონის დონეზე მიიღო გადაწყვეტილება, რომ ოჯახი არის მამაკაცის და ქალის ერთობა, რომელიც ასევე გამოდის ბირთვულ ომს, არა? ეგ არის ხო ამერიკის პრეზიდენტი მოატყუა ხალხი, შიდობის იგიდით მოვიდა და ბირთვულ ომზე, უკვე ბირთვულ ომზეა ლაპარაკი, ხო? რომელ ბირთვულ ომზეა ლაპარაკი, ხალბატონო? არც ამერიკის პრეზიდენტები და არც ევროპაში არ არის ხალბატონო, ერთი წამით, რომელ ბირთვულ ომზეა საუბარი ჩვენ? ხალბატონო, ტელევიზიით საუბრობთ, რომელ ბირთვულ ომზეა საუბარი მეთქი? მოიმე რა ამბავი არ უყურებთ ინტერნეტში ხო შევიდეთ? არა, ის რაც ტრამპმა თავის დროზე პუტინს რო ელაპარაკა და თქვა, რომ ვითომ მოსკოვს დავბომბავ, თუ შენ უკრაინასთან ომს დაიწყებ 2020 წელს, რაც მათთან სატელეფონო საუბარი რაც ხდება, ხო ხედავთ არა ისევ თქვა, რომ მე შევწყვიტა შეიარაღებას უკრაინისას და უმაღლეს ხარისხის რაკეტებს უგზავნის, რითაც დაიბომბება რუსეთის ქალაქები, ხო? და ამას მოყვება რუსეთი იძახის, მე უნდა გამოვიყენო ბირთვული იარაღი. ანუ რუსეთი ამბობს, რომ უნდა გამოვიყენო ბირთვული იარაღი. თქვენ ამბობთ? კი, აი ახლა დააკვირდით ხალბატონო. ჩვენ რა არ გვინდა დასავლეთის მხრივ, აი თქვენ რო ამბობთ, მე არ მინდა აი ესეთი ზეწოლა რო არის LGBT საკითხი და ასე შემდეგ. მე თქვენ დაგეთანხმეთ, რომ LGBT საკითხი არ უნდა იყოს რაღაც საერთოდ საუბრის საგანიც კი არ უნდა იყოს. ეს საკითხი უნდა დამთავრდეს ერთხელ და სამუდამოდ და ვთქვათ, რომ არავით არის აღლუმები, არავით არის ქრისტიანობაზე შეტევები და ასე შემდეგ. და ეს თქვა, ზუსტად ეს თქვა ტრამპმა ამერიკაში, მაგრამ თქვენ ახლა გადახვედით და უფრო შორს სახვედით. თქვენ ამბობთ, მაშინ რატო აწვდის იარაღს უკრაინას? ანუ ეს სულ სხვა საკითხია, ეს სულ სხვა პოლიტიკური დოგმატიკაა, რომელიც სტრატეგიულად ალბათ აწყობს შეერთებულ შტატებს და არ აწყობს რომელიმე სხვა ქვეყნ, მაგალითად რუსეთს არ აწყობს, ჩინეთსაც არ აწყობს, მაგრამ თქვენ გადახვედით ერთი საკითხიდან მეორე საკითხზე და არ შეიძლება ხალბატონო ყველაფერზე უარი ვთქვათ, მხოლოდ იმიტომ რომ რაღაც სტრატეგიული თუ ტაქტიკური სვლები აქვს დაგეგმილი იმ ქვეყანას, რომელიც შენ პირადად უკვე აღარ გეხება, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გავმეორდები, ჩვენ გვეხეოდნენ და გვაწვებოდნენ იმას, რომ LGBT აღლუმები უნდა ჩატარდეს, თორე თქვენ არა დემოკრატიულები ხართ. რაღაც ეგ საკითხი მოიხსნა დღის წესრიგიდან. მაგრამ თქვენ ახლა აღარ მოგწონთ სხვა საკითხები და კლად მას ხوار შეიძლება. ძალით ატარებინებენ უნგრეთში და სხვა ქვეყნებში, ძალით ატარებინებენ აი LGBT დემონსტრაციებს. ახლა ხომ ნახეთ არა ერთი კვირის წინ არა? სად უნგრეთში როდის ჩატარდა? უნგრეთში როდის ჩატარდა? აი ჩატარდა და მთელი ევროპა ჩავიდა რომ ეს LGBT აღლუმი ჩატარებულიყო. არა, უნგრეთში. სტაშს იმიტომ უკრავენ რომ ის გახდა LGBT აქტივისტების მიმდევარი. არა, უნგრეთში ვერავინ ხალბატონო ერთი წამით შეცდომაში რო არ შევიყვანოთ ჩვენი მოქალაქეები შეცდომაში რომ არ შევიყვანოთ მე გიხსნით უნგრეთში ორბანმა ასევე განაცხადა რა არის ოჯახის სიწმინდე რა არის ოჯახის ერთობა და ვაფშე ზოგადად ოჯახი რა არის ეს განაცხადა და იგივე აზრზეა რა აზრზეც ვარ ჩვენ მაგრამ ორბანი არ დაძდევს იქ LGBT საზოგადოებებს და მაგრამ იმხელა აღლუმს და იმასაც არ ატარებინებს. მე თუ არ ვწდები, ეს იყო ან სლოვაკეთი, ან სერბეთი თუ არ ვწდები, ქრისტიანული ქვეყანა იყო, სადაც ჩატარდა, მაგრამ კიდევ ერთხელ გიმეორებთ. როგორც ორბანი უძალიანდება ევროკავშირის სხვადასხვა ზეწოლებს და მას ეს გამოზრდის, ასევე შეუძლია ნებისმიერ სხვა ქვეყანას უწესებენ სანქციებს და რა გამოზრდის, კაცი დატანჯულია. დატანჯეს კაცი სანქციებსა და ეკონომიკას უნადგურებენ და ამერიკაც და ევროპაც უწესებს სანქციებს. ტრამპს ყურადღებას უკვე არავინ აღარ აქცევს. არავინ ის ლაპარაკს ყურადღებას არ აქცევს. უნგრეთმა შიდა პროდუქტი უფრო გაზარდა
ვიდრე ქონდა რამოდენიმე წლის წინ, ამიტომ ის სანქციები და ის გაყინული მილიარდები, რომელიც დახმარების სახით უნდა წამოსულიყო, ეხლა უკვე რამოდენიმე ტრანში გაკეთდა, ანუ რამოდენიმე მოიხსნა, ის რომ გამოდის სხვადასხვა პოლიტიკოსი და ამბობს რომ უნდა დაუწესოთ, უფრო უნდა გავამკაცროთ ეს სანქციები, ეს იმას არ ნიშნავს რომ ამაზე ხელს მოაწერს ევროპარლამენტი და ასე შემდეგ და ასე ანუ თქვენ უნდა გესმოდეთ რომ ყველაფერს რასაც ერთხელ გაიგებთ არ ნიშნავს რომ ის აუცილებლად შესრულდა. ასევე ევროპარლამენტი დღეს არა მე მგონი 15-ში ხო იხილავს პერსონალურ სანქციებს ჩვენს ხელისუფლებაზე ცალკე ბიძინა ივანიშვილზე და მის ოჯახზე. მიიღებს თუ არ მიიღებს ეს ცალკე საკითხია. ანუ განხილვაშია ჩვენ დღეს პანიკები ხო ანუ მომხრეებს ვგულისხმობ ოცნების მომხრეებს. ახლა დღესვე პანიკებით საუბარს არ უნდა ცდილობდეთ, იმიტომ რომ თვითოული ნათქვამი და გაკეთებული და ასე შემდეგ, ანუ ეს დროში გაწელილი პროცესია. და თქვენ კიდევ ერთხელ ვამბობ, რასაც ამბობთ, ეს ზეწოლა ქვეყანა შეუძლია ზეწოლას გაუძლოს, უბრალოდ თუ ეს ზეწოლა მაგალითად საფრთხეს უქმნის მის ეროვნულობას, მის ჩვენ ქართველობას, ჩვენს ისტორიას და არავინ არ წავა ამის წინააღმდეგ ქვეყნის შიგნით. მაგრამ როდესაც შენ ცდილობ რომ შირმად გამოიყენო ეს პროცესები და თქვა რომ მე ვებრძვი ამას, მაგრამ ამასთან ერთად ბევრი სხვა რამეც გაანადგურო, ეს უკვე მავნებლობაა და ამის დაშვება არ არის, ამის დაშვება არ შეიძლება. ერთი მეორესგან ხო უნდა გავარჩიოთ. იმიტომ ვამბობ, ეცადეთ სიმართლე და ტყვილი, მე ხო არ ვამბობ რომ მე სულ ვცდილობ ფაქტებით ვისაუბრო, მაგრამ შეიძლება რომელიმე ფაქტი ან შემეშალოს, მე მეგონოს რომ ესე არის, მაგრამ შემეშალოს დარეკეთ, თქვით პირდაპირ ეთერში რომ კი ბატონო, არა ეს იყო მაშინ, ან არ იყო საერთოდ და ვიკამათოთ ამ თემაზე, მაგრამ თუ ეს ასე იყო, ისაუბრეთ რომ ეს ასე იყო, ნუ ცდილობთ გადააკეთოთ. ტელევიზია არ ხო აქ არ შეიძლება ეხლა ტყვილებით რომ ტყვილების პროპაგანდირებას ვახდენდეთ. ზარია ეთერში. გამარჯობა ბატონო. მოგესალმებით. მე რატო უნდა მივიდე არტემში? იმიტომ რომ მას უთხრა, ვისაც ავირჩევ. შენ იცხოვრე კარგად. და მე არაფერი არ მინდა. მე უნდა ვიცხოვრო მუდმივად ცუდად, შენ იცხოვრე ბატონო კარგად. ამისთვის უნდა მივიდე მე არჩევნებში. ამიტომ მე როგორც ერთი მოქალაქე არ მივიღებ მონაწილეობას. შეიძლება ის ძალიან ცუდია. მე მესმის კონსტიტუციურად თუ მე მეკუთვნის რომ მივიდე არჩევნებზე, თავრობას რატო არ ეკუთვნის რომ მე რომელმაც 9 აპრილს მივიღე მონაწილეობა, დამოუკიდებლობა ჩემს უხზე მოვიდა და დღეს მშიერი ვხდებოდე? 9 აპრილის პენსია არის 100 ლარი. მაღაზიაში ვერ შევსულვარ, 22 წამალი მაქვს გამოწეული და ერთ პროგრამაში არ მოხდი სადმე. ნარმანიას დროს სამადგილოს ვიღებდით დახმარებას და რაღაცას ნიშნავდა. ამას თანდათან მოხსნეს და 4 თვეში 100 ლარი გვაქვს. ამისთვის ვირბინო, იქეთაკეთ ვერ დავგდიორ, იმიტომ რომ ხერხემალი მაქვს დამსხრეული რუსებისგან. და მაგენი მოვიდნენ თქვენ გაკეთებულზე. ჯერ მოვირჩევ, რატო ვირჩევ, რისთვის ვირჩევ. ჩემთან რა მოვალეობა აქვს, რატო არ ასრულებს არაფერს, რატო არ ღებულობს პარლამენტი იმ კანონს, რომ შენ მე რო გიყო გამფულს ოფისებისთვის, ამისთვის, შენ შორს უკეადრება. ვიზაშვილს მამიდაშვილს გაიგეთი იმ ოფისში და მოემსახურე ხალხს, რომელმა მიიღო, რომელი გამგებელი ღებულობს ხალხს დაცვა უყენიათ, რომ მანდამდე ხალხი არ მივიდეს. რაც შეეხება ჯანდაცვას, ისეთი ფაქტია, ჩვენ ვერ წუდებით იმას და 9 აპრილს მეორე ჯგუფის წინოები ვარ და არაფერი ყველაფერში ფული უნდა გადავიხადო. 80 ლარი რო ეღირება კონსულტაცია, რომელიც არაფერს არ გაძლევს. და თუ შეიძლება ასე იყოს ქვეყანა და ერთ ფაქტს გეტყვით, ერთ-ერთი ჩემი ახლობლის ბებია იყო ცუდად და ეს გოგონა გათხოვდა მინისტრის მეჯობელზე. კომპანიის მეორე დღეს მეჯობელმა თხოვა, არ აძლევდნენ უკვე დაფინანსებას, რამდენჯერმე ქონდა აღებული და 5000 მისცა მაშინვე. აი ნეპოტიზმი. ამისთვის მივიდე, მე და ამისთვის მივიდე, მაგათ, ხმაჩემთვის მაგათ არაფერი არ გავუკეთებია სიცუდისმეტი. გავაშენე ვაზი, რომელიც უნდა ავჩეხო, იმიტომ რომ მომატყვილა ბიზნესამ
3 და 4 ლარი ღირდა ყურძენი და დღესთვის 80 ლარი მაპარტიეთ ამ გამოცხადზე ტუალეტის ქაღალდი მეტი ხის ამისთვის მიცე მე მაგათ ხმა იმისთვის მიცე რომ საკმელი დამპალი იყიდება მაღაზიაში და კიდევ პარავენ და გძარცვავენ და შეედავები და ნუ იყიდი ბატონო გარეთ გვაგდებენ კი ბატონო მაპარტიეთ ასეთი ახერხება მაგრამ წარმოუდგენელია პედაგოგს თუ უმატებ ხელს არ უნდა იყოს ერთიანი მომატების სისტემა შენ რო იმატებ 3-ჯერ 4-ჯერ მე რა დავაშავე ჩემთვის იაფი არა მე შენ რომ უსრულელყოფილი ხარ 10 მანქანის თბილისი მოსკო კალათი თბილისი აღარა გვაქვს უკვე და ამისთვის ავირჩიო კიდევ აი რისთვის ავირჩიო ბატონო გიორგი რა გააკეთეს თქვენ რომელი ჯანდაცვაზეა ლაპარაკი ეს ჯანდაცვაა ტიკარაძე ჯობდა ამას მე ამის დიდი იმედი მქონდა იმიტომ რომ ექიმი და ინტელიგენტი კაცია რა გააკეთა საერთოდ ექიმის მამას არ ეკუთვნის გადახდა და მე რიგით პენსიონერს რომელსაც არავინ არ მყავს არაფერი შეღავათი არ ამაქვს მე უნდა გადავიხადო ნეპოტიზმი უმაღლეს დონეზე ახალგაზრდობა გაკრიბეს შუაში და ახალგაზრდობა გადაყარეს უჩქრიანისე ახალგაზრდობა ჩამოიყვანონ ისინი და ჩასვან პოლიტიკაში გაანათლონ მეტად ასწავლონ თავის ქვეყნის ისტორია დღეს რომ ისტორია არ იციან თავისი ქვეყნის ახალგაზრდებმა მეწყვილება აღარ იციან ქართულ ენაზე დიახ ხალბატონო აი რომელი ვთქვი ეხლა შემედავეთ ბატონო გიორგი რომ რომელი მეცხარე მოგვარებული მე როგორ უნდა შეგედავოთ ხალბატონო ერთიანი არ უნდა იყრეს იმას პრემია გაეხარდა მთავრობას იმას არა იმას კი გადაუარეს ხალხს ზევიდან საქმე იმაშია ხალბატონო რომ მე არ შეგედავებით კი არა მე გეთანხმებით ყველაფერში და ხალბატონმა რომელმაც დარეკა ამის წინ ანუ usmendit ალბათ ხო ტელევიზიას ფაქტიურად თქვენი ჩართვა ეს იყო მორიგი პასუხი ბევრ იმ საკითხზე რაზედაც იმ ხალბატონმა ისაუბრა მაგრამ ჩვენი გადაცემა როგორც მე ვთქვი უკვე ადრე იმით არის საინტერესო რომ ყველას აქვს უფლება დარეკოს პირდაპირ ეთერში და გამოთქვას თავისი აზრი ანუ თუ როგორ ხედავს ამ ქვეყანაში მიმდინარე პროცესს და როგორ აფასებს მიმდინარე პროცესებს ყველა მიმართულებით. აი თქვენ ახლა რაც თქვით, მე დარწმუნებული ვარ რომ მარტო თქვენ ხო არ ხართ ასე. ძალიან ბევრი ადამიანია ხო ასე დღეში. იმიტომ რომ მეც მყავს მეზობლები, მე მყავს მეგობრები, ვისაც ყავს პენსიონერი მშობლები, მეც მყავს მშობელი პენსიონერი და ვიცი რაც ხდება ამ სფეროში და ამაზე არაერთხელ გვისაუბრია. მაგრამ ნუ ზოგიერთი რეკავს და ამბობს რომ ალბათ ნუ ძალიან უყვარს ან ძალიან ეზიზღება ის პოლიტიკური ძალა, რომელიც დგას ოცნების საპირისპიროდ და რატომღაც მარტო ერთ პოლიტიკურ ძალას ხედავენ, ეს არის ნაცმოძრაობა და სხვას ვერ ხედავენ, ეს არის ძალიან ცუდი და არის ზოგიერთი, ვინც აყოლილია პროპაგანდას. ქართული ოცნების პროპაგანდას. რა დიდი ბოდიშის მოხდით. იმიტომ ხედავენ ნაცმოძრაობას, რომ მაგენით არიან შაჰის კარზე. მართლა დღეს ერთმა გამოთქვა თქვენთან ესაზრი და ზუსტად შაჰის კარზე დარბიან მაგენით. Ten Ევროპარლამენტი გვდევნის რუსეთისკენ. გვდევნის თავისკენ არ გვიმართება და ესენის მერე შაჰის კარზე გაიქცევიან მართლა დღეს ილიასთან თქვა ერთმა ქალბატონმა და მე ზუსტად ამაზე ვისაუბრა როგორ შეიძლება ბარამიძეს მოусმინო ოჯახი რო ამოწყვიტა მთლიანად უნამუსო საერთოდ დარბი არ შეხრია და ის პოლიტიკოსად იწოდება დღეს საერთოდ ვიშვართ პოლიტიკოსებს ხომ ხედავთ ეს პასუხისმგებლობა ხო არ უნდა კონდეს ამ სახელით დარქმენ იმდენად არის არეული ამ პოლიტიკურ ქვაბში იმდენად არის არეული ეს ცუდი და ცუდის წარსულის ცუდის მქონე პოლიტიკოსები ისე არიან ათქვეფილები ერთმანეთში რომ როდესაც მოდის ნორმალური პროგრესული პოლიტიკური ძალა ისინი ერთიანდებიან მიუხედავად იმისა რომ ერთმანეთთან არიან დაპირისპირებულები იმ პროგრესული ძალის წინააღმდეგ ერთიანდებიან და ერთად სპობენ ნორმალურ პოლიტიკურ ძალებს იმიტომ რომ ნორმალური მათ
რიგებში არ ჭირდებათ. ვერც გაიხარებს ის ნორმალური ერთი. ესე იგი ეს ნორმალური ბევრი უნდა იყოს და ბევრს სამწუხაროდ პროპაგანდის გამო, რომელსაც ადამიანები ადვილად ეგებიან, არ ვიცი რატომ, იმ ნორმალურ პოლიტიკურ ძალას ბევრი უმრავლესობა ხმას არ აძლევს, მაგრამ 2020 წელს და ამას ადასტურებს ჩვენი პრემიერ-მინისტრი 18-დან 20%-მდე ქონდა პატრიოტთა ალიანსს მხარდაჭერა 2020 წელს და დაგვიწერა 3%. ანუ როდესაც ასეთი უსამართლობა ხდება არჩევნების დროს, მერე ბუნებრივია ის გადადის უკვე იმ 4 წელიწადზე და თქვენ რო დღეს უსამართლოდ გრძნობთ თავს, რომ თქვენ უსამართლოდ გექცევიან, ეს არის ამის შედეგი. სამწუხაროდ, რა თქმა უნდა. და როგორ გამოვასწოროთ, ჩვენ ერთად უნდა მოვიფიქროთ და ერთად უნდა ვიმოქმედოთ. ბატონო გიორგი, როგორ გამოვასწოროთ? იცი ნიჭიერი ქართველი ახალგაზრდობა ჩამოვიყვანოთ უკან. ყველა ქვეყანაში რო წარმატებული თითო მაინც ნიჭიერი ქართველი ახალგაზრდა. ხომ არა, ის ნიჭიერი თვითონ არ ჩამოდის და გაკრეფილია. ეს ნიჭიერი თვითონ არ ჩამოდის და თუ ხელისუფლებას ჩამოყავს ვინმე ნიჭიერი, ჩამოყავს საკუთარი ინტერესების დასაცავად და არა თქვენი ან ჩემი. კი ბატონო, იმიტომ რომ გაუდით ეს და რახაც კანონები ჩვენ უნდა მივაღებინოთ ძალის მთავრობას, იმიტომ რომ მარტო თავისთვის იღებენ კანონებს და კანონი რომელსაც მიიღებენ ხვალ არ სრულდება, მაინც თვითონ რაღაც გააკეთეს თამაშობენ იქ მოდიში და აღარ მოწყინდათ ეს კამები ბოლოს და ბოლოს ერთი და იგივე ხალხი როგორ ახლა ნაცები არ ზიან პარლამენტში და ის სიცხლე არ უდოს ზუსტად ისე იქცევიან ოღონდ ქუჩაში არ ხოცავენ ხალხს თორე კი ბატონო მე ვერაფერს ვერ ვხედავ უკეთესობას მათ შორის განსხვავებას ერთი არის რომ ქუჩაში არ ხოცავენ ხალხს კი ბატონო დიდი მადლობა ქალბატონო ზარისთვის სამწუხაროდ უკვე გადავაცილეთ კიდევაც განკუთვნილ დროს ჩვენი დრო ამოწურულია მე გემშვიდობებით ორშაბათ დღეს სავარაუდოდ მე არ ვიქნები გადაცემაში მაგრამ გოჩა ჯოჯოა და გიორგი ფოფხაძე წაიყვანენ გეგმიურად ორშაბათის გადაცემას დროებით ძვირფასო მაყურებლებო